მძიმე ფიზიკური სამუშაოს სისტემატიური შესრულება დემენციის ანუ მეხსიერების დაქვეითების რისკს მნიშვნელოვნად ზრდის. ასეთია დანიის სამედიცინო უნივერსიტეტის მეცნიერთა დასკვნა. აღნიშნულ ინფორმაციას ერთ-ერთი სამედიცინო ჟურნალი არცელებს. როგორც სტატიაში ვკითხულობთ, მძიმე ფიზიკური სამუშაო თავის ტვინისა და სხვა შინაგანი ორგანოების, განსაკუთრებით კი გულსის ძარღვთა სისტემის დაზიანებას იწვევს. მეცნიერთა განმარტებით, მძიმე შრომაში არ იგულისხმება ჯანსაღი ცხოვრების წესი, მაგალითად ვარჯიში. მათი განცხადებით, ასეთი ტიპის ფიზიკური აქტივობა დაავადების რისკს ამცირებს კიდეც. ექიმების განმარტებით, მძიმე ფიზიკურ შრომასა და თავისუფალ დროს ვარჯიშს შორის მნიშვნელოვანი განსხვავებაა. როგორც ცნობილია, აღნიშნულ კვლევაში 5000-მდე მოხალისე მონაწილეობდა. მკვლევრები მათ 1970 წლიდან აკურდებოდნენ. ზრდის პირებზე დაკვირვებისას შეისწავლეს მათი სამუშაო პირობები, ცხოვრების წესი, სხეულის მასის ინდექსი, დაინტერესება სპორტისადმი და მავნე ჩვევებისადმი მიდრეკილება. აღნიშნულმა კვლევამ აჩვენა, რომ დემენციის პირველი ნიშნები დაავადების გამოვლენამდე დაახლოებით 10 წლით ადრე ჩნდება. ამიტომ პირველივე სიმპტომებისთანავე სამედიცინო ჩარევა დაავადების დამარცხებაში მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს.